მოგესალმებით. ეს არის თბილისის სახელმწიფო უნივერსიტეტის სტუდენტთა მიერ შექმნილი გადაცემა სტუდპრესი. მე კი მის წამყვანი ელენე აფციაური ვარ. ჰიბრიდული ომის ელემენტების, განსაკუთრებით კი საინფორმაციო ომების გამოყენებამ უკანასკნელ პერიოდში მასშტაბურ ზომებს მიაღწია და სახელმწიფოებრივი სამხედრო სხვა მიზნების მიღწევის კარგ საშუალებად იქცა. საინფორმაციო ომების ერთ-ერთი მთავარი სამიზნე და ბრძოლის იარაღი კი მედიაა. მიზით манипулირება, პროპაგანდა, ყალბი, ეგრეთ წოდებული fake news-ების გავრცელებაა. საინფორმაციო ომები სწორედ დღეს ჩვენი გადაცემის მთავარი თემაა. ამ თემასთან დაკავშირებით სასაუბროდ სტუდიაში კი მოვიწვიეთ თავდაცვის ინსტიტუციური აღმშენებლობის სკოლის წარმომადგენელი ბატონი დავით ძიძიშვილი. მოგესალმებით ბატონო დავით. ფაქტმეტრის რედაქტორი დავით ქუტიძე და თამაშ ჩიქვანაია, ჟურნალისტი, საინფორმაციო სააგენტო რეპორტიორის გენერალური დირექტორის მოადგილე. ბუნებრივია, როდესაც პრობლემას ვებრძვით, მასთან მისი მნიშვნელობაც უნდა ვიცოდეთ. დაგვაინტერესა თუ რა იცის საზოგადოებამ საინფორმაციო ომებისა და პროპაგანდის შესახებ. და სანამ უშუალოდ სტუმრებთან საუბარზე გადავიდოდეთ, მოდით ერთად ვნახოთ ჩვენი ჟურნალისტის მარიტა ბიბილაშვილის მიერ მომზადებული ქუჩის გამოკითხვა. საინფორმაციო ომი 21 საუკუნის ერთ-ერთი ყველაზე აქტუალური საკითხია. ტერმინი მოიცავს საკომუნიკაციო ტექნოლოგიების გამოყენებას მოწინააღმდეგეზე უპირატესობის მოსაპოვებლად. მისი ერთ-ერთი დამახასიათებელი ნიშანია პროპაგანდის გავრცელება, რაც თავის მხრივ არის ინფორმაციის მიწოდების ფორმა, რომელიც გულისხმობს ნებისმიერი საკომუნიკაციო ტექნოლოგიის გამოყენებას ადამიანთა გონებაზე, ქცევასა და ემოციებზე ზემოქმედების მიზნით. მოდით ერთად გავიგოთ, რა ინფორმაციას ფლობს საზოგადოება პროპაგანდასა და საინფორმაციო ომზე. რა იცით საინფორმაციო ომისა და პროპაგანდის შესახებ? რა ვიცი, პროპაგანდა მე მგონი ყველა მიცის, რაღაც აგიტაციას რო ეწევი, ხალხში რო ავრცელებ, რაღაც ხმებს რო ეს და ესე და ესეა, შეიძლება არც იყოს და დეზინფორმაცია იყოს და საერთოდ არ იყოს სიმართლე, მაგრამ ბოლოს რაღაც აგიტაციას ეწევი, რაღაც იდეა გინდა რომ გავრცელო ხალხში, SMS-ის მე პროპაგანდა და რაც შეეხება საინფორმაციო ომს, ალბათ რაღაც იდეოლოგიები რო უპირისპირდება ერთმანეთს და ვთქვათ, რაღაც პრესის მეშვეობით ცდილობენ ერთმანეთთან ომს და დაპირისპირებას, ეს მგონია უფრო საინფორმაციო ომი. საინფორმაციო ომი სავარაუდოდ გულისხმობს სრულ ინფორმაციების გავრცელებას და ისეთი აზრის ჩანერგვას ხალხში, რომელიც ემსახურება რომელიმე კერძო მხარის ინტერესს და ეს გულისხმობს ორი დაინტერესებული მხარის შორის ბრძოლას თუნდაც ვერბალური სახის. მე არაფერი არ ვიცი გარდა იმისა, რომ გძნობრო ძალიან ძლიერი ომი მიდის საქართველოს წინააღმდეგ, ძალიან დაფარული, კარგად მომზადებული, ჭკვიანური. ეს არის ინტერნეტის მომდის უაზრო შეტყობინებები რუსული საიტებიდან რუსულად. რაღაცა ნარკოტიკების შორის ყველაფერს თავაზობენ, რაც საზაგლობაა და ეხლა მე თუ არ რეაგირებ, ახალგაზრდები შეიძლება რეაგირებენ. მე ვთვლი, რომ რუსეთის სახელმწიფო არის ძალიან ჩართული საქართველოს მაუწყებელ სისტემებში და მოუწოდებს საქართველოს ჩვენ ქვეყანას, რომ გაატაროს უფრო აქტიური ღონისძიებები, რათა აღმოფხვრას ეს ფაქტი. ალბათ იმას, რომ დეზინფორმაციის ხვეპლი ხდებით, ავიცი ბევრი ისეთი ინფორმაცია ვრცელდება, რომელიც რეალურად არ არის რაღაც მართებული ან სწორი და ყველა ვექცევით ამის გავლენის ქვეშ. სოციალური ქსელი ძალიან აქტიური ნაწილი გახდა ჩვენი ცხოვრების და ზუსტად ეს უწყობს ხელს, რომ ხშირად ხვდებით ის დეზინფორმაციის ხვეპლი და თუ არ გვაქვს ჩვენი რაღაცა ძალიან ინდივიდუალური შეხედულება, ხშირად ზუსტად ამ უარყოფითი ზეგავლენის ქვეშ ვექცევით. ძირითადად არ ვუსმენ, იმიტომ რომ სტუდენტი ვარ და არ მაინტერესებს. საინფორმაციო ომი არის, რა თქმა უნდა, ხშირ შემთხვევაში ტელევიზიის შესახებ ვრცელდება და არის ინფორმაციული ომი. თუ სიტყვა მეუბნება თვითონ საინფორმაციო ომი რას იცავს, რა? ზოგადად მგონია, რომ ყველა საინფორმაციო მედია გარკვეულწილად ისე აშუქებს ყველა ინფორმაციას, რომ თავის აზრზე გადაგიყვანოს, ასე ვთქვათ და შესაბამისად ხალხიც უფრო ეს ვთქვათ ეხვევა ამ საინფორმაციო ველში და მისი აზრებიც იქითკენ იმართება, საითაც თვითონ მედია უბიძგებს.
ბატონო დავით, პირველი კითხვით თქვენ მოგმართავთ. მიუხედავად იმისა, რომ საინფორმაციო ომების შესახებ ხშირად გვესმის საუბრები, ფაქტია, რომ საზოგადოების რაღაც ნაწილი მაინც არსებობს, რომელმაც არ იცის ამ თემის შესახებ და თუნდაც ტერმინის მნიშვნელობასაც განმარტავენ როგორც სიტყვებიდან გამომდინარე ან მნიშვნელობიდან გამომდინარე და საკუთარი მოსასწრებით. Როგორ ფიქრობთ, რა შეიძლება გაკეთდეს საზოგადოების ცნობიერების სასამართლებლად ამ მიმართულებით? რეალურად პრობლემა ტერმინის აღქმასთან დაკავშირებითაც კი, ანუ როცა საუბრობთ საინფორმაციო ომზე, დეფინიციაც კი ხშირ შემთხვევაში არის აკამათო და ბევრთან ხვდებით იმაზე თუ რა არის საინფორმაციო ომი.იდან გამომდინარე, ერთადერთი გზა მე მგონია, რომ ეს არის მაქსიმალურად ბევრი საუბარი, ღია საუბარი ამ ყველაფერზე და მკაფიო რაღაცა საზღვრის გავლება, სად არის საინფორმაციო ომი და სად არის უბრალოდ ინფორმაციის გავრცელება, სად არის ზღვარია ინფორმირებასა და საინფორმაციო ომის შორის, თუმცა ერთი მეორის გარშე არ არსებობს მონიტორი. ბატონ დავით, მაინტერესებს თქვენი მოსაზრება ჟურნალისტების შემთხვევაში, როგორ უნდა იმუშაოს ჟურნალისტმა საინფორმაციო ომის პირობებში, რომ რომელიმე მხარის იარაღი არ გახდეს და манипуლირების, ასე ვთქვათ, რაღაც ინსტრუმენტი. დიახ, პირველ რიგში მადლობა მოწვევისთვის, ძალიან საინტერესო საკითხია, რაზეც საუბრობთ. და ძალიან რთული საკითხია ამავდროულად, იმიტომ რომ თანამედროვე მედია და ინფორმაციული ტექნოლოგიები, ინფორმაციული საუკუნე გვაძლევს ბევრი კარგი დაუშვათ შესაძლებლობის საშუალებას, მაგრამ მეორეს მხრივ არის საფრთხე, რომ გავრცელდეს დეზინფორმაცია, გავრცელდეს პროპაგანდა ვიღაცის ინტერესებიდან გამომდინარე, რაც შეიძლება იყოს გარკვეული საზოგადოებებისთვის დამაზიანებელი, ხო? ამ შემთხვევაში ძალიან მნიშვნელოვანია, რომ ჩემი აზრით ჟურნალისტებს ეკისრება ზუსტად პირველ რიგში მთავარი როლი ამ მიმართულებით. Რა თქმა უნდა, არიან სხვა აქტორებიც, მაგრამ ჟურნალისტებს ერთ-ერთი ძალიან მნიშვნელოვანი და მთავარი როლი ეკისრებათ იმასთან დაკავშირებით, რომ რაც არის ჟურნალისტიკის მთავარი პრინციპი პირველ რიგში უნდა იქნას წყაროები მაქსიმალურად გადამოწმებული და დღევანდელ რეალობაში ეს პრობლემა უფრო მძაფრია და უფრო მეტად უნდა მიაქციონ ყველა მოქმედმა ჟურნალისტმა თავის წყაროს ყურადღება, მაგალითად მე გავიხსენებ ერთ ფაქტს, რომ ქართულმა მედია საშუალებებმა გადმობეჭდეს ევრონიუსის რუსული რედაქციის მიერ გავრცელებული ინფორმაცია, რომელიც არ შეესაბამებოდა სიმართლეს და ეს ინფორმაცია სამწუხაროდ გავიდა საზოგადოებრივ მაუწყებელზეც და გავიდა ბევრ სხვა ასე ვთქვათ ვებგვერდზე თუ მაუწყებელზე. აქედან გამომდინარე მთავარია, რომ განსაკუთრებული ყურადღებით მიაქციონ ჟურნალისტებმა ყურადღება თავიანთ წყაროებს და უფრო მეტი სკრუპულოზობით მოეკიდონ იმ თემებს, რომლებსაც აშუქებენ, იმიტომ რომ რისკი უფრო და უფრო დიდია ამ მიმართულებით. მადლობა. ბატონ თამაზ, თქვენი პოზიცია მაინტერესებს, თქვენი უბრალოდ საინფორმაციო სააგენტოს პოლიტიკა, ასე ვთქვათ, სარედაქციო, როგორ ებრძვით ყალბ ინფორმაციას, ამ ეგრეთ წოდებულ fake news-ებს? მოგესალმებით, მადლობა მოწვევისთვის. აქ პრინციპში იგივე პრინციპი მოქმედებს, რაზეც ახლა ისაუბრა მეგობარმა. თავარია, რომ ჟურნალისტმა არ გადაუხვიოს იმ ძირითად პრინციპს, რასაც ქვია ობიექტური ინფორმაციის მიწოდება. ჩვენი ჟურნალისტები შესაბამისად ამოწმებენ ყველა წყაროს ინფორმაციის თქვათ საზოგადოებამდე მიტანამდე და მხოლოდ ამის შემდეგ ხდება მისი ტირაჟირება. ეს ჩვეულებრივი მოვლენაა და მე ვფიქრობ, რომ ალბათ პრაქტიკულად ყველა საინფორმაციო სააგენტო ასე იქცევა. მადლობა. ბატონო დავით, რამდენად დიდია არა მხოლოდ ჟურნალისტების, არამედ საზოგადოების ჩართულობა მათ შორის ყალბი ინფორმაციის წინააღმდეგ ბრძოლაში, თუნდაც ინტერნეტ მომხმარებელთა როლი გასაჩივრებას, ეგრეთ წოდებული დარეპორტებაში რაღაც ამბების? ნამდვილად დიდია, აქ საუბრობთ მედიაზე, მედიის მნიშვნელობაზე საინფორმაციო ომში და საინფორმაციო ომის შედეგებთან ბრძოლაში და აუცილებლად უნდა აღინიშნოს, რომ მედიასთან ერთად, რა თქმა უნდა, განუსაზღვრელია სამოქალაქო საზოგადოების როლი. მათ შორის დარეპორტებაში, ეგრეთ წოდებულში, ანუ გასაჩივრებაში, სოციალურ ქსელებში, რადგან ბუნებრივია
ხშირ შემთხვევაში მედიას ნაკლებად აქვს საშუალება იმისა, რომ რაღაც რეაგირება მოახდინოს, იგი უფრო მეტად ინფორმაციის შემგროვებელი და გამომვრცელებელი ვიდრე რეაგირების სტრუქტურა, გარკვეული ტიპის თქვა სრულ ინფორმაციაზე, მან შეიძლება შედეგი აღწეროს შემდეგ და ისაუბროს იმაზე, რომ რაღაც უკვე დარეპორტებული ინფორმაცია იყო fake და ვთქვათ გავრცელდა ამა და ამ წყაროებით ან საერთოდ არ გავრცელდა, თუმცა მოსახლეობაში რაღაც რეზონანსი ჰქონდა. ასე რომ ანუ მედია არის ერთი მხარე საინფორმაციო ომისა, რომელიც ძალიან დიდ როლს თამაშობს, თუმცა სამოქალაქო საზოგადოების ჩართულობა არის აუცილებელი. ხშირ შემთხვევაში სწორად როცა საუბარი გვაქვს ვთქვათ fake news-ებთან ბრძოლაზე ეგრეთ წოდებულზე, სწორედ სამოქალაქო საზოგადოების, სამოქალაქო ორგანიზაციების, არასამთავრობო ორგანიზაციების ჩართულობით ხდება რეაგირება ამ ტიპის news-ებზე და მედია ასრულებს მხოლოდ და მხოლოდ post-factum როლს, ანუ ინფორმაციის გამავრცელებელს იმის შესახებ თუ რა იყო fake. სწორედ ანუ ეს არის მთავარი ამბავი, სწორედ როცა სამოქალაქო საზოგადოების გარეშე მედია ვერ ახდენს ხშირ შემთხვევაში იდენტიფიცირებას იმისა თუ რა არის სრულ ინფორმაცია და რა არა და აი ბატონი დავით საუბრობდა იმაზე, რომ მედია საშუალებებმა ყოველგვარ გადამოწმების გარეშე გადმოიღეს და დაბეჭდეს თქვა და გაავრცელეს ის ინფორმაცია, რაც სხვა მედია საშუალებამ გაავრცელა. და რომ არა სამოქალაქო საზოგადოების აქტიურობა ვერავინ ვერ გაიგებდა, რომ ეს არ იყო რეალური ინფორმაცია და ასევე ბევრ სხვა შემთხვევაში სწორედ გამოჩნდა, რომ სამოქალაქო საზოგადოება, სამოქალაქო სექტორი არის ის, ვინც აქტიურად უნდა იყოს ჩართული პროპაგანდასთან და ზოგადად საინფორმაციო ომთან დაკავშირებულ სხვა საკითხებში. დღეს მაგალითად რამდენად აქტიურადაა ჩართული თქვენი შეფასებით? არ შეიძლება იმ წლის არ დანახვა და არ აღნიშნა, რაც დღეს რეალურად აქვს სამოქალაქო სექტორი. საქართველოში ძალიან აქტიურია სამოქალაქო სექტორი. ამ მიმართულებით რამდენიმე ორგანიზაცია მუშაობს და ერთ-ერთი წარმომადგენელი თქვა აქაც ყავს და ძალიან კარგია ეს. რამდენიმე ორგანიზაცია მუშაობს ამ მიმართულებით, სხვადასხვა კუთხით აქტივობენ ისინი, ანუ ცდილობენ რომ არ გადაფარონ ერთმანეთის საქმიანობა, ანუ თუ თქვა არის ფაქტ-ჩეკი, რომელიც ამოწმებს რაღაცებს, თქვა არის ასევე MDF-ი, რომელიც ითვლის თქვა რაღაცა პროპაგანდის გავრცელების ძირითად მიმართულებებს განსაზღვრავს და ასე შემდეგ, ანუ ყველა მიმართულებაზე, სადაც უნდა იყოს ძირითადი ბრძოლის რაღაცა ველები გაშლილი, ყველა მიმართულებაზე გარკვეული ტიპის საზოგადოებრივი აქტივობა არის ბუნებრივია. მე უფრო მეტად ვფიქრობ, რომ სამოქალაქო საზოგადოებასავით უნდა იყოს აქტიური ასევე სახელმწიფო სექტორი, საჯარო სექტორი და მაშინ უფრო ეფექტური იქნება ეს ამბავი, რადგან სამოქალაქო სექტორი არის ძალიან აქტიური, თუმცა მეორეს მხრივ ხედავ თქვა საჯარო სექტორს, რომელიც უფრო ნაკლებად აქტიური, არ ვიტყვი რომ მთლიანად პასიურია, თუმცა უფრო ნაკლებად აქტიურია პროპაგანდასთან ბრძოლის საკითხებში. გასული წლის ბოლოს NDI-მ ჩაატარა კვლევა, რომლის მიხედვითაც საზოგადოების ნაწილი მიიჩნევს, რომ ქართულ მედიაშიც გვაქვს მათ შორის პროპაგანდისტული სიგნალები, რომელიც ქართული მედიიდან ვრცელდება. როგორ შეაფასებთ ამ ფაქტს? რა ხდება დღეს ქართულ მედია სივრცეში? დიახ, ჩემი აზრით აბსოლუტურად სწორია საზოგადოების დიდი ნაწილის ის შეფასება, რომ პროპაგანდისტული მესიჯები მრავლად მოგვეპოვება დღეს ჩვენ მედია სივრცეში. და ეს პირველ რიგში მომდინარეობს სამწუხაროდ ჩვენი მეზობლისგან, რუსეთისგან პროპაგანდისტული მესიჯები, ასევე ამას ასე ვთქვათ არ არის დადასტურებული ფაქტები, რომ ესა თუ ის მედია საშუალება უშუალოდ რუსეთიდან ფინანსდება და ასე შემდეგ. ამის საჯაროდ თქმა მე პირადად არ შემიძლია, ეს ალბათ უფრო სხვა ორგანოების პრეროგატივაა, მაგრამ არსებობს ძალიან დიდი ეჭვი და ძალიან დიდი, ასე ვთქვათ, კავშირი, ეგრეთ წოდებული კავშირები რუსეთში გავრცელებულ ნარატივსა, რუსულ მედია საშუალებებში გავრცელებულ ნარატივსა და შემდგომ უკვე ქართულ მედია საშუალებების ნაწილში გავრცელებულ ნარატივში. ამაში გულისხმობ მაგალითად იგივე სხვადასხვა ნიუსებს, დაუშვათ ის რომ ევროპაში ყველაფერი ცუდად მიდის, ან რუსეთის უძლეველობის შესახებ მითები და ასე შემდეგ და ასე შემდეგ. ამაზე შეგვიძლია კიდევ განვავრცოთ და ვისაუბროთ, როცა დავკონკრეტდებით სხვადასხვა საკითხებზე. ასე რომ ეს ნამდვილად არსებობს, პრობლემა ნამდვილად არსებობს და ერთიც მინდა აღვნიშნო, პრობლემა ნამდვილად არ დაწყებულა აი ბოლო წლებში, როცა დავუშვათ ამერიკამ და მთელმა მსოფლიომ მიაქცია ამ ყველაფერს ყურადღება. ჩვენ შემთხვევაში სამწუხაროდ უკვე 2008 წლიდან, როცა ჩვენ ომს ვაწარმოებდით რუსეთის ფედერაციასთან, უკვე მაშინ დაიწყო და თანდათან აქტიურდება ეს ყველაფერი და სამწუხაროდ ძალიან დიდ მასშტაბებს იძენს და ასევე მინდა ვთქვა, რომ სამწუხაროდ საზოგადოების ცნობიერება ამასთან დაკავშირებით ჯერ კიდევ არ არის იმ დონეზე, რა დონეზეც უნდა იყოს და ჩემი აზრით, რა თქმა უნდა, სამოქალაქო სექტორთან ერთად კიდევ უფრო აქტიურად უნდა იმუშაოს სახელმწიფომაც
სახელმწიფომ უკვე აღიარა პროპაგანდის არსებობა, ეს კარგია. სახელმწიფო უსაფრთხოების სამსახურის ბოლო ანგარიში ეს აღიარებულია და ეხლა უნდა გადაიდგას სხვადასხვა ნაბიჯები ამ მიმართულებით, როგორც მაგალითად იდგმება იგივე ლიტვაში და სხვა განვითარებულ ევროპულ ქვეყნებში. როგორ ფიქრობთ, ეს გარკვეული სახის გავლენა მედია სივრცეში, ქართულ მედია სივრცეში, პირდაპირი გავლენაა და პირდაპირი სიგნალები რუსული გავლენის პროპაგანდის, თუ გარკვეულწილად რაღაც მედია წიგნიერებასთან, კრიტიკულ ღრმა ანალიზთან და სიღრმისეულ გაშუქებასთან გვაქვს მაინც პრობლემა? მოგახსენებთ მაგასთან დაკავშირებითაც ჩემი ორგანიზაცია, ასევე სხვა ორგანიზაციები, მაგალითად იგივე MDF-ი, იბრძვის ეგრეთ წოდებული fake news-ების და პროპაგანდის წინააღმდეგ, იმისთვის რომ საზოგადოებას მივაწოდოთ გადამოწმებული ინფორმაცია და ამ პროცესში ჩვენ შევამჩნიეთ ერთი რაღაც, რომ არ არის ესე ცალსახად და უმეტესობა მედია საშუალებებისა არ ამბობს, რომ აი ჩვენ დავუშვათ რუსეთი ძალიან კარგია და ასე შემდეგ, საბჭოთა კავშირი ძალიან კარგი იყო და ასე შემდეგ. ხდება ანტიდასავლური მესიჯების გავრცელება, შიშის დათესვა საზოგადოებაში, რომ იქ რაღაც ცუდი ხდება და აქედან გამომდინარე ხდება შემდეგ უკვე პოზიციონირება რუსეთზე, რომ იქ თუ ცუდი ხდება, ალტერნატივა არის ეს რუსეთი, რომელიც არის ერთმორწმუნე, რომელიც ჩვენ მუდამ გვერდში გვედგა, ასე ვთქვათ, და ამ ყველაფერზე იგება ეს ყველა манипуляция, ასევე ვრცელდება აბსოლუტურად აბსურდული განცხადებები, აბსურდული ნიუსები, ასე ვთქვათ. ისეთი მაგალითად, როგორიც არის ამას წინათ გადავამოწმეთ, რომ თითქოს ბრიტანელმა მამაკაცმა დალია რაღაც პრეპარატი და ამის შემდეგ ის გეი გახდა, ასეთი აბსურდები ვრცელდება ძალიან ხშირად, სწორედ იმ მიზნით, რომ მოხდეს ევროპის დასავლეთის დემონიზება და შემდეგ უკვე ერთადერთი არჩევანი დაგვისახონ, რომ ეს არის რუსეთის ფედერაცია. ასე რომ შეგვიძლია ჩვენ ვთქვათ, რომ манипуляция არის ძალიან აბსურდული ხშირ შემთხვევაში, თუმცა არის ხშირ შემთხვევაში ძალიან დახვეწილი. იგივე ვიდეო манипуляციები, რომლის გადამოწმება ძალიან რთულია, იგივე ფოტო манипуляციები, ასევე ხშირად მოსაზრება არის გასაღებული როგორც ფაქტი და ეს არის ყველაზე რთული, იმიტომ რომ შენ ვერ ასე ვთქვათ, ძალიან რთულია მკითხველისთვის ხშირ შემთხვევაში გაარჩიოს რა არის მოსაზრება და რა არის ფაქტი და სამწუხაროდ კარგი ჟურნალისტიკა ამას არ აკეთებს, იმიტომ რომ მკითხველს კარგად უხსნის რა არის ფაქტი და რა არის მისი მოსაზრება, მაგრამ ამ შემთხვევაში ჩვენ არ ვსაუბრობთ კარგ ჟურნალისტიკაზე, ჩვენ ვსაუბრობთ მიზანმიმართულ პროპაგანდაზე. მინდა ამკითხოთ სამივე სტუმარს მოგმართოთ. მაინტერესებს, როგორ ფიქრობთ, პროპაგანდის წინააღმდეგ რომელი უფრო ეფექტურია, კონტრპროპაგანდის წარმოება თუ რაღაც დოზით იმ მეთოდების გამოყენება, ვთქვათ, როგორც ევროკავშირის ქვეყნები იყენებს, მათ შორის ბალტიის ქვეყნები, ანუ დეзинფორმაციის გადამოწმებას და პასუხს მასზე. დიახ, ცოტა ისეთი შეკითხვაა, რომელზე პასუხიც ალბათ ცალსახა ვერ იქნება და ზუსტად ვერ ვიტყვით, მაგრამ ჩემი აზრით ყველა საშუალება უნდა მოისინჯოს აბსოლუტურად. აბსოლუტურად ყველა საშუალება უნდა მოისინჯოს, მათ შორის ინფორმაციის გადამოწმება, კონტრპროპაგანდას არ ვიტყოდი მე. უნდა მოხდეს სწორი მესიჯების გავრცელება. იგივე დაუშვათ, არ უნდა შევიყვანოთ ნამდვილად საზოგადოებას შეცდომაში, მაგრამ როცა ჩვენ გვეუბნები, ანუ ევროპაში ყველაფერი საშინლად არის, ან დასავლეთში ყველაფერი საშინლად არის, ჩვენ უნდა მივაწოდოთ ამ ადამიანებს სწორი ინფორმაცია, რა არის ევროპა, რა არის დასავლეთი, რატომ იცავს ის ძირითად ადამიანის უფლებებს და რატომ არის კარგი იქ ცხოვრება, რამდენია შემოსავალი ერთსულ მოსახლეზე. აი ესეთი მესიჯებს გულისხმობ მე. ბუნებრივია არაფერს ისეც, რაც იქნება ტყუილი და დეзинფორმაცია. მაშინ რას ვაკეთებთ, ხო? ჩვენ თუ დეзинფორმაციას ვამოწმებთ და აქეთ მეორე მხრივ დეзинფორმაციას ვავრცელებთ, ეს არ იქნება აბსოლუტურად ეთიკური და არანაირ ჩარჩოებში არ ჩაჯდება გული. ბუნებრივია, ხო? ამიტომ თავარია რომ დეзинფორმაციის გადამოწმება კიდევ უფრო აქტიურად მოხდეს, რაც ხდება საქართველოში, მაგრამ კიდევ უფრო აქტიურად ვისურვებდი, რომ ჩვენნაირი ორგანიზაციები იყვნენ ბევრნი და ასევე მეორე მხრივ მოხდეს სწორი ფაქტების გავრცელება ევროპაზე, იმიტომ რომ ჩვენ დავუშვათ, ვინც არ არის სამწუხაროდ ნამყოფი ევროპაში, ხომ? იმ ადამიანმა არ იცის იქ რა ხდება და არ იცის დავუშვათ ამერიკაში რა ხდება. და როცა უხატავენ თითქოს რაღაც საშინელებები ხდება, ხო? ჩვენ უნდა როგორმე შევძლოთ და ვაჩვენოთ რა არის სწორი, რა ხდება იქ რეალურად. ეს არის და ეს და მე ადამიანი თვითონ აირჩევს, ხო? თვის კომფორტულ გარემოს და თავის აზრს ჩამოიყალიბებს. შეიძლება ბატონი თამას თქვენ რომ განაგრძოთ? ძნელი არ დავეთანხმო.
მღონე უნდა იხმაროს თქვათ იგივე სახელმწიფო სექტორმაც, იგივე სამოქალაქო სექტორმაც, იგივე მედია სექტორმაც, რომ ადეკვატური პასუხები გაეცეს ასეთ ფაქტებს. აქ აუცილებელია დეзинფორმაციის გადამოწმებაც, იქნება კონტრპროპაგანდა დაარქვით. ამას მე უფრო დავარქმევდი ზუსტი ინფორმაციის მიწოდებას. ანუ როდესაც დეзинფორმაციის მხილება. რა თქმა უნდა, ხა რას დავარქმევთ ამას არ აქვს მნიშვნელობა. საკმაოდ საინტერესო კითხვა მადლობა ამისთვის. პრინციპში თემი მსოფლიო ეხლა ზის და ფიქრობს ამაზე, როგორ შეიძლება პროპაგანდის დამარცხება და ნუ რამდენიმე მეთოდი არსებობს სულ ამისა. პირველი ეს არის ეგრეთ წოდებული სტრატეგიული კომუნიკაციების განვითარება, როცა იქმნება რაღაც საერთო ეროვნული ნარატივი და სწორედ ამ საერთო ეროვნული ნარატივის გავრცელებით ეწინააღმდეგება მოწინააღმდეგის პროპაგანდას, ანუ ქმნი შენს იდეას, იმ იდეას თუ რა არის შენი ძირითადი ღირებულებები, შენი ძირითადი რწმენა და შემდეგ და შემდეგ ამის გავრცელებას ცდილობ ყველა ხელთ არსებული რესურსის გამოყენებით, რა თქმა უნდა ეს არ უნდა იყოს სიცრუეზე და ტყუილზე დაფუძნებული ამბავი, ეს უნდა იყოს სიმართლეზე დაფუძნებული ინფორმაცია და ყველაზე კარგი გზა, როგორც დღეისათვის ამბობენ, არის პროაქტიული სტრატეგიული კომუნიკაცია, როცა თქვენ არ ელოდებით მოწინააღმდეგის ნაბიჯებს, როცა თქვენ არ მისდევთ მის ნარატივს, რადგან როცა თქვენ ვიღაცას მისდევთ, ეს იმას ნიშნავს, რომ თქვენ ერთი ნაბიჯით ყოველთვის უფრო უკან ხართ, ვიდრე ის არის, ვინც წინ გარბის, ხო? შესაბამისად, თუ თქვენ მისდევთ პროპაგანდას და ეწევით მის მხილებას მუდმივად, იგი ყოველთვის იპოვის ახალ სივრცეს იმისთვის, რომ იმოქმედოს პროპაგანდასთან დაპირისპირების საუკეთესო გზა, ჩემი აზრით, ეს არის თავისუფალი სივრცეების დაფარვა მაქსიმალურად სტრატეგიული კომუნიკაციებით და საერთო ეროვნული ნარატივით და შემდეგ უკვე პროპაგანდას დარჩება ძალიან მცირე სივრცეები იმისთვის, რომ იმოქმედოს და იქ მისი დამარცხება გაცილებით უფრო მარტივი იქნება. შესაბამისად, სტრატეგიული კომუნიკაციები სწორი, ანუ ეროვნული ნარატივის გავრცელება და არა პროპაგანდის დევნა, არამედ პროპაგანდაზე წინ ყოფნა, ანუ დასწრება იმ სფეროებში, რომელიც ვიცით, რომ საზოგადოებისთვის მნიშვნელოვანია, სტრატეგიული ნარატივის და მესიჯების გავრცელება ჩვენს მიერ და არა ვოდინ იმისა, როდის დაიწყებს მოწინააღმდეგე ქმედებას და მერე კონტრქმედებების გაგება. ანუ ეს არ არის გამოსავალი, გამოსავალი არის დაფარვა ყველა თავისუფალი სივრცის და ყველა თავისუფალი ადგილის, სადაც შეიძლება რომ პროპაგანდამ გაშალოს თავისი საცეცები მარტივად. ამ შემთხვევაში მედიას რა როლი ექნება? ამ შემთხვევაში მედიის მთავარი როლი ყოველთვის არის ის, რომ ეცადოს მაქსიმალურად მეტი გადამოწმებული და ანუ ის ინფორმაცია გავრცელოს, რომელიც მხარს უჭერს აი ამ კომუნიკაციების გეგმებს, მედიამ იმუშაოს ცალსახად ობიექტური ინფორმაციის მოპოვებაზე და ამხილოს პროპაგანდისტებს. მეტი არაფერი არ. მედიის ერთ-ერთი მთავარი ფუნქცია უნდა იყოს სწორედ ეს, როცა ის წავა თქვა და იპოვის რაიმე ამბავს, თუ მედიის წარმომადგენლებს ეჭვიეპარება, რომ ეს ამბავი შეიძლება იყოს პროპაგანდისტული ნარატივი, თავად გადაამოწმონ ეს ამბავი, არ დაელოდონ ისეთ ორგანიზაციებს, რომლებიც მხოლოდ ამითი არიან დაკავებული და რომელთა ძირითადი საქმიანობა ეს არის, არამედ თავად გააკეთოს ის, რასაც ეს ორგანიზაციები აკეთებენ. ამით ბუნებრივია საქმე არ შემცირდება, იმ ორგანიზაციებსაც დარჩება ძალიან ბევრი საქმე, თუმცა როცა მედიის წარმომადგენლები ან რომელიმე მედია სააგენტო, მედია საშუალება აპირებს რაიმე ინფორმაციის გავრცელებას, თავად იყოს გადამოწმებელი ამისა, რასაც მას ავალდებულებს კიდე ჟურნალისტური პრინციპები, ეთიკის პრინციპები და შემდეგ გადამოწმებული ინფორმაციის საფუძველზე თუნდაც გვაჩვენოს ორივე პოზიცია, თუმცა გითხრას, რომ ერთ-ერთი ფაქტებით დასტურდება, ხოლო მეორე ფაქტებით არ დასტურდება. მაყურებელი შემდეგ უკვე თავადაც გააკეთებს დასკვნას, მაგრამ ბრმად ისეთი ინფორმაციის ეთერში გაშვება, რაც პროპაგანდისტულია, ცალსახად მედიას აქცევს როგორც იარაღს. მედიის მთავარი ამოცანა ამ შემთხვევაში უნდა იყოს ინფორმაციის გადამოწმება და მერე უკვე ამ გადამოწმებული ინფორმაციის გავრცელება ესა და ეს არის. რუსული საინფორმაციო ომისა და მისი მთავარი იარაღის მედიის შესახებ ჩვენმა ჟურნალისტებმა უჩა გოგიძემ მოგუმზადა სიუჟეტი. რუსეთს პროპაგანდისტული ომის წარმოების დიდი გამოცდილება აქვს. რუსული საინფორმაციო ომის ტექნოლოგიები ჯერ კიდევ მეფის რუსეთიდან იღებს სათავეს და საბჭოთა და პოსტსაბჭოთა დროის მეთოდებს აერთიანებს. რუსეთის თავდაცვის სამინისტროს სამხედრო აკადემიაში საინფორმაციო ომის დოქტრინა ოფიციალურად ისწავლება. სპეცპროპაგანდის სწავლება ხდება იმ პირებისთვის, რომლებიც საგარეო პოლიტიკის განსაზღვრაში მონაწილეობენ. ხშირად პროპაგანდის მთავარი სამიზნე უცხოეთში მცხოვრები რუსული დიასპორებია. პროპაგანდა რუსული იდენტობის გაძლიერებას ემსახურება. კრემლის პროპაგანდა განსაკუთრებით კონფლიქტურ ზონებში მუშაობს.
სადაც რეალური პროცესები საპირწონედ ვირტუალური სინამდვილე იქნება. კრემლის პროპაგანდა უკვე რამდენიმე წელია სხვადასხვა საერთაშორისო კვლევითი ორგანიზაციის შესწავლის საგანი გახდა. კვლევებზე დაყრდნობით რამდენიმე უნივერსალური მახასიათებელი იკვეთება. კრემლის პროპაგანდა იქმნება სხვადასხვა ფორმატში და მისი გავრცელება ხდება განსხვავებული არხებით. ეს იქნება ინტერნეტი, რადიო, ტელევიზია თუ ბეჭდური მედია. ხდება ობიექტური რეალობის უგულებელყოფა, ამბის ან სიახლის კონტექსტიდან ამოღება და კრემლისთვის სასურველი კუთხით გაშუქება. ხშირ შემთხვევაში ხდება ძველი დეზინფორმაციის ხელახლა გავრცელება და ტირაჟირება, რათა კრემლისთვის სასურველი გზავნილის აქტუალობამ არ იკლოს. კრემლის პროპაგანდის მთავარი გათვლა ფაქტების დამახინჯებით აუდიტორიის დაბნევაა, რათა მან ურთიერთსაპირისპირო ინფორმაციის მიღებით ვეღარ შეძლოს რეალური სურათის დანახვა. კრემლის პროპაგანდა უგულებელყოფს რუსეთის ფედერაციის ქმედებების ყველანაირ კრიტიკას. კრიტიკას წარმოაჩენს როგორც შეთხსულ ტყუილს, რომელიც დასავლეთის ორმაგი სტანდარტებიდან გამომდინარეობს. რუსეთი დღეს, ანუ Russia Today კრემლის პროპაგანდის ერთ-ერთი მთავარი იარაღია. ტელევიზია უწყვეტ რეჟიმში მაუწყებლობს. მისი ნახვა მსოფლიოს თითქმის ყველა საკაბელო არხზე შეგიძლიათ. Russia Today-ს მსოფლიოში ყოველკვირეულად 70 მილიონი ადამიანი უყურებს. არხზე შუქდება საქართველოსთან დაკავშირებული თემებიც. 2008 წელს Russia Today ოკუპირებულ ცხინვალის რეგიონში ქართველების მიერ ოსების გენოციდზე ლაპარაკობდა. ბატონო დავით, 21 საუკუნეში, სადაც ტექნოლოგიების ერაა, როგორ ფიქრობთ, რამდენად ეფექტურია კონკრეტული საინფორმაციო საშუალებების დაბლოკვა, მათ შორის მინდა NTV-ს მაგალითად შევეხო, რომელიც უკანასკნელ პერიოდში იყო საუბარი, იმ გარემოს თუ გავითვალისწინებთ, რომ ისედაც ვრცელდება რუსული არხები მედია სივრცეში არალეგალურად, რა დიდი მნიშვნელობა აქვს მის ლეგალურობას? დავიწყოთ იქედან, რომ NTV-ს შემთხვევაში, პირდაპირ NTV-ს მაგალითად დავიწყოთ და შემდეგ რაღაც ზოგადად ამ მოუსე ვისაუბროთ. NTV-ს შემთხვევაში ამას არ ძალიან დიდი მნიშვნელობა ერთი მარტივი მიზეზის გამო. მედია ბაზარი, როგორც ნებისმიერი სხვა ბაზარი, ქვეყანაში არის შეზღუდული რესურსი, ხო? ანუ არ კარგობს კაპიტალიზაცია მედია ბაზარზე და ეს ფინანსები აცოცხლებს იმ სფეროს, რომელსაც ქართული მედია ქვია. როცა საუბარია რაიმე სხვა ახალი კომპანიის შემოსვლაზე ქართულ მედია ბაზარზე, ეს ნიშნავს იმას, რომ ეს ამ ბაზრის რაღაც ხვედრითი წილი უნდა წაიღოს კონკრეტულმა კომპანიამ, ხო? როცა აქ საუბარი გვაქვს ცალსახად რუსული გაზპრომ მედიას ფლობელობაში არსებული მედია ორგანიზაციის შემოსვლაზე, რომელსაც გარდა კომერციული ინტერესებისა, როგორც თვითონ აცხადებს ამას, რა თქმა უნდა, გარდა კომერციული ინტერესებისა აქვს სხვა ტიპის ინტერესებიც, მათ შორის რუსული ნარატივის გავრცელება საქართველოში, ეს ნიშნავს იმას, რომ ჩვენ რეალურად საკუთარი ქვეყნის მედია ბაზარზე არსებულ ფინანსებს მოვახმართ რუსული ნარატივის გავრცელებას. და ამას, რა თქმა უნდა, აქვს მნიშვნელობა ქვეყნის მედიის განვითარებისთვის, რადგან წარმოვიდგინოთ მარტივად, რომ თქვა 10 ნაჭერი, რომელიც არსებობს ქართულ მედია ბაზრის დამცხვარში, რომელიც დაჭრილია თქვა 10 ნაჭრად, ამ 10 ნაჭრიდან თუ დღეისათვის ქართული მედია საშუალებები ინაწილებენ 10-ვე ნაჭერს, შეიძლება 2 ან თქვა 1 ნაჭერი წაიღოს რუსულმა მედია საშუალებამ, რომელიც რუსული ნარატივის გავრცელებით იქნება დაკავებული. ამას აქვს მთავარი მნიშვნელობა ჩემთვის იმას, რომ ქართული ფინანსები არ იხარჯებოდეს რუსული ნარატივის გავრცელების ხელშეწყობაზე. რაც შეეხება დაბლოკვას, დაბლოკვა ჩემთვის არ ყოფილა არასოდეს გამოსავალი და ვფიქრობ, რომ ეს ასე ფიზიკურად შეუძლებელია, ნუ მაშინ ან უნდა წავიდეთ ჩრდილოეთ კორეის გზით, ან ირანის გზით, როცა უბრალოდ ერთ ცენტრალურ კაბელს გავჭრით და გავაკეთებთ რაღაც შიდა ინტრანეტს, ეგრეთ წოდებულს, რომელშიც გავვრცელებთ მხოლოდ იმას, რაც ჩვენ გვსურს, ბუნებრივია გამოსავალი ეს არ არის, გამოსავალი არის მაქსიმალურად მეტი გადაფარვის ზონების არსებობა, როგორც უკვე ვთქვი, თუმცა ასეთი ტიპის დაბლოკვები, როცა მედია ორგანიზაცია, რომელსაც ცალსახად განწყობები აქვს, არა კომერციული, არამედ იდეოლოგიური, ასეთი ტიპის მედია ორგანიზაციებს, რა თქმა უნდა, მაქსიმალურად უნდა შეეშალოთ ხელი ქართულ მედია ბაზარზე შემოსვლისაგან. იმაუწყებლობენ იქ, სადაც მაუწყებლობენ, მივცეთ ჩვენ მოსახლეობას საშუალება, რომ თუ ამის ყურება უნდა უყურონ ისე, როგორც დღეს უყურებენ, თუმცა ხელი არ შეუწყოთ მათ შემოსვლას ქართულ ბაზარზე. ეს არის ჩემთვის ძალიან მნიშვნელოვანი. ბატონო თამაზ, მაინტერესებს რეპორტაჟში თუ ტარდება რაღაც პერიოდულად ღონისძიებები, გადამზადებები, ტრენინგები, ასე ვთქვათ, ჟურნალისტებისთვის ახალი გამოწვევების საპასუხოდ და ახალ გამოწვევებზე სამუშაოდ, როგორც ვთქვათ, საინფორმაციო. რა თქმა უნდა ტარდება და თან ტარდება რეგულარულად. ჩვენ გვაქვს კონტაქტები სხვადასხვა უმაღლეს სასწავლებლებთან. ყველაზე უფრო ხშირი კონტაქტი გვაქვს თავართ ხილაძის სახელობის უნივერსიტეტთან.
ყოველ წელიწადს მისი დამამთავრებელი კურსის ჟურნალისტები ჩვენთან პრაქტიკას გადიან. ამას გარდა ყავს მოწვეული სპეციალისტები, რომლებიც ატარებენ ტრენინგებს ჩვენი ჟურნალისტებისთვისაც, სტაჟიურებისთვისაც და სტუდენტებისთვისაც. ჩვენ ახლა გეგმაში გვაქვს სავარაუდოდ სექტემბრიდან გაიხსნება მედია სახელოსნო რეპორტიორი, სადაც მოვიწვევთ როგორც დამწყებ ჟურნალისტებს, ისე სტუდენტებს, მოსამზადებელი თაობას, რომელიც ემზადება თქვათ ამ პროფესიის დაუფლებისთვის და გვექნება მედია სახელოსნო, ეს იქნება ორთვიანი ან სამთვიანი. ასე რომ პრაქტიკულად მუშაობა მიდის ეხლაც და უფრო გამძაფრდება და საინტერესო გახდება სექტემბრიდან. ბატონ დავით, ბოლო კითხვით თქვენ მოგმართავთ, რას ფიქრობთ ახალი საკანონმდებლო ინიციატივის შესახებ, რომელიც ორ ძირითად მიმართულებას ითვალისწინებს, კონკრეტული ფინანსური არხების გადაკეტვას ან და შეზღუდვას პროპაგანდისტული მედიის მიმართ, რამდენად ეფექტური შეიძლება იყოს ეს? თქვენ გულისხმობთ ალბათ ევროპული საქართველოს მიერ ინიცირებულ კანონპროექტს პარლამენტში, ხო? დიახ, ძალიან საინტერესო, თავისუფლად ძალიან საინტერესო და მნიშვნელოვანი კანონპროექტია ჩემი აზრით და მართალი გითხრათ, ბატონმა დავითმაც ისაუბრა რაღაცებს დაუშვათ ზოგიერთი მედია საშუალების, იგივე რუსული მედია საშუალების, რომელიც გაზპრომ მედიისგან ფინანსდება უშუალოდ, ასე ვთქვათ, ხელის შეშლაზე რომ შემოვიდეს საქართველოში, აბსოლუტურად ვეთანხმები ამ კონტექსტს და ამ კონტექსტში ეს კანონპროექტიც მნიშვნელოვანია და ჩვენი სივრცის, საზოგადოებრივი სივრცის დაცულობას ალბათ უფრო უზრუნველყოფს ნამდვილად. მე ასე ვიტყოდი, რაც შეეხება უფრო ღრმა დეტალებს, ეს უკვე პარლამენტში განხილვის საგნად უნდა იქცეს აუცილებლად. ცოტა რთული და ფაქიზი თემაა, იმიტომ რომ მე ბატონმა დავითმაც აღნიშნა, რომ მართლაც რთულია ყველაფერი გააკონტროლო დეტალურად და თითქმის არა შეუძლებელია ეს ყველაფერი, იგივე დაახლოებით იგივე და უფრო მკაცრი კანონპროექტები დაუშვათ იგივე საფრანგეთში და გერმანიაშიც არის ინიცირებული, მაგრამ ამას ვერ მოყვა ჯერჯერობით ის, ასე ვთქვათ, რეალური შედეგები, იმიტომ რომ არც მიუღიათ რამდენადაც მე მაქვს ბოლო ინფორმაცია, იმიტომ რომ ძალიან რთულია ამ ყველაფრის გაკონტროლება. რა თქმა უნდა, ის კანონპროექტი რა ძალიან საჭიროა პირველ რიგში და დებატები რომ დაიწყება მხოლოდ ამ თემაზე, ეგ უკვე ძალიან დიდი მიღწევაა ნამდვილად. და ჩემი აზრით აუცილებლად რაღაც ფორმით ეს კანონპროექტი უნდა იქცეს კანონად. მაგრამ ერთს დავამატებდი, რომ გარდა ამ ყველაფრისა და სახელმწიფოს ძალისხმევისა თუ პარლამენტის ძალისხმევისა, აუცილებლად ინდივიდის დონეზე უნდა იყოს კიდევ ერთგვარი სოციალური პასუხისმგებლობა, რომ ყველა მიღებულ ინფორმაციას შეხედო ნეჭვის თვალით და რამდენიმე წყაროსთან მაინც გადაამოწმონ თავად თვითონ. ანუ ეს მედია წიგნიერებას უკავშირდება და რთულია ახლა ადამიანში ეს გამოიმუშავო რაღაც დღეების თუ კვირეების განმავლობაში, მაგრამ ძალიან მნიშვნელოვანია ჩემი აზრით. ყველაზე მთავარი მებრძოლი, რა თქმა უნდა, სახელმწიფომ და არასამთავრობო სექტორმა და სხვადასხვა დაინტერესებულმა აქტორებმა ხელი უნდა შეუწყონ ამას, მაგრამ მაინც ყველაფერი ინდივიდამდე დადის ჩემი აზრით და სწორედ ამას უნდა შევუწყოთ ხელი, რომ მედია წიგნიერი აუდიტორია გყავდეს, რათა არ მოექცნენ ამ გავლენების ქვეშ. მადლობა მინდა გადაგიხადეთ აქ მობრძანებისთვის და დროის დათმობისთვის. ეს იყო გადაცემა სტუდპრესი, მე კი მის წამყვანი ელენე აფციაური ვარ. მომავალ შეხვედრამდე გემშვიდობებით.